Sie knüppern Mut. How do you see the priorities of the Australian work that are also involved? It was a great pleasure. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს შევხვდი ჯანდაცვის ახალ მინისტრს. ჩვენ განვიხილეთ სამინისტროსა და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს შორის არსებული ხანგრძლივი თანამშრომლობა სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ინფექციურ დაავადებებთან ბრძოლა, C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, დაავადებათა კონტროლი და ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებით, რომელსაც ლუგარის ლაბორატორია ახორციელებს. ასევე განვიხილეთ შრომისა და შრომითი უსაფრთხოების მიმართულებით ჩვენი თანამშრომლობა, რომლის მიზანიც გახლავთ საქართველოს შრომითი კანონმდებლობის ეფექტიანი განხორციელება, რათა სამუშაო გარემო გახდეს უფრო უსაფრთხო და თავიდან იქნას არიდებული ინციდენტები.